ხალიჩა აზე მიმდინარე ოთამფოლის დასრულების შემდეგ აიმართება პერვეთფინალური შეხვედრა 60 კილოგრამ ზონის კატეგორიაში. საჯდაოდ მოემზადებიან ალექსეი ბასკაკოვი ესტონეთი, ვლადიმერ ხიჩეგაშვილი საქართველო. From Estonia and Vladimir Khichegashvili from Georgia. Please be ready for fight at the Pet A. ჩემი საჭირო გიძებს 60 კილოგრამის ზონის კატეგორიის მონაწილეებს: მიკოლა აივაზიანი უკრაინა, ვლადიმირ ვლადიმიროვ დუბოვი ბულგარეთი. პირველ ფაით კონდენსი პარტიციპაციონ 60K მიკოლა აივაზიანი from Ukraine, ვლადიმირ ვლადიმიროვ დუბოვ from Bulgaria. Second call for participants of METSI 60K, Mykola Aivazian from Ukraine, Vladimir Vladimirov Dubov from Bulgaria. Okay.
The winner at the Met Fee is Silveira Junior Castillo.